მასშტაბური, ეკომეგობრული, მრავალფუნქციური და თანამედროვე სტანდარტებზე დაფუძნებული. სწორედ ასეთი იქნება მაქრო დეველოპმენტის ურბანული კონცეფციის მქონე ახალი პროექტი მაქრო სითი თბილისი. მაქრო სითი თბილისი 100 000 კვადრატულ მეტრზე განთავსებული ახალი კონცეფციის პროექტია, რომელიც საცხოვრებელ კომპლექსთან ერთად რეკრეაციულ, კომერციულ, საოფისე და საგანმანათლებლო სივრცეებსაც გაერთიანებს. მაქრო სითი თბილისი განთავსებულია დედაქალაქის ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ და სტრატეგიულ უბანში, სადაც თავმოყრილია საზოგადოებრივი და კომერციული ობიექტები. რამდენიმე წუთში მარტივად მისადგომია მეტროს სადგური, ასევე თბილისის საერთაშორისო აეროპორტი, რაც პროექტს დამატებით ღირებულებასა და უპირატესობას ანიჭებს. მაქრო დეველოპმენტმა დაიწყო ახალი პროექტი. ჩვენთვის ეს პროექტი არის ძალიან ამბიციური განაცხადი, იქიდან გამომდინარე, რომ პროექტი არის საკმაოდ დიდი მოცულობის, ტერიტორია მოიცავს დაახლოებით 10 ჰექტარს და ამ პროექტს გამოარჩევს ის, რომ პროექტი არის ძალიან მრავალფუნქციური. გარდა საცხოვრებელი ბინებისა, რომელიც პროექტში დაახლოებით 4000-მდე არის, ამ პროექტშიც გავითვალისწინეთ ძველი გამოცდილება და პროექტის 1/13 დავუთმეთ რეკრეაციულ ზონას. გარდა რეკრეაციული ზონისა, ჩვენ პროექტში იქნება კომერციული ფართები, ბიზნეს ცენტრი. მაქრო სითი თბილისი უნიკალური პროექტი იქნება იმით, რომ პირველად დედაქალაქში ჩვენთან განთავსდება შვეიცარიული ბრენდის სასტუმრო მოვენპიკი. ტერიტორიაზე გათვალისწინებული არის სათამაშო მოედნები, 4 საცურაო აუზი, დახურული საცურაო აუზი, ჩოგბურთის კორტები, რეკრეაციული ზონა, ზოგადად ყველა ტიპის პირველადი მოხმარების კომერციული ობიექტი. მაქრო სითი თბილისში სტანდარტული, ასევე საკუთარი ეზოს მქონე ბინები და ტერასული ტიპის აპარტამენტები განთავსდება. მომხმარებლებისთვის ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით, კომპანია მცირე ზომის ბინების შეთავაზებას ამ პროექტის ფარგლებშიც განაგრძობს. აქ წარმოდგენილი იქნება 2, 3 და ოთხოთახიანი ბინები, რომელთა ფართობი 45 მეტრ კვადრატიდან დაიწყება. კომპანია პირველ ეტაპზე მყიდველებს ყოველთვის უფრო ბიუჯეტურ ფასს თავაზობს. მოქმედებს შიდა უპროცენტო განვადება და მოქნილი გადახდის პირობები. ქალაქი ქალაქში ყველა იმ სივრცეს გაერთიანებს, რომელიც მაცხოვრებელს შესაძლებლობას მისცემს, იცხოვროს ისეთ გარემოში, საიდანაც გასვლა აღარ მოუწევს. უკვე წლებია ეკომეგობრული გარემოს შექმნა მაქრო დეველოპმენტისთვის ურბანული განვითარების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ამას ადასტურებს ის წარმატებული პროექტები, რომელიც კომპანიამ განახორციელა. მწვანე ბუდაპეშტი და მწვანე ალმასი ეს იყო საქართველოში პირველი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსები, რომლებიც მწვანე ქალაქის კონცეფციაზე დაფუძნდა. სწორედ ამ გამოცდილებაზე, ხედვებსა და ინოვაციურ მიდგომებზე დაყრდნობით წლებია მაქრო ჯგუფი საკუთარი მაცხოვრებლებისთვის ხარისხისა და სანდოობის გარანტია. უკვე 5 წელია, რაც მაქრო დეველოპმენტის მწვანე ალმასის კომპლექსში ვცხოვრობთ. ეს არის მულტიფუნქციური კომპლექსი ბავშვების სათამაშო მოედნებით, სასეირნო ბილიკებით, საცურაო აუზებით და ეს არის ფაქტობრივად კურორტი ქალაქში და სამეზობლო, რომელიც მოყვება თან, ძალიან მეგობრული ურთიერთობები გვაქვს ჩვენს მეზობლებთან. ესეთი ტიპის საცხოვრებელი არის ოჯახების არჩევანი, ვისაც უნდა რომ ქონდეს ერთ სივრცეში, სახლიც, სამეგობროც და გასასეირნებელი სივრცეც. მრავალწლიანი გამოცდილება, ინოვაციური მიდგომები, მაღალი სტანდარტები და ეკოლოგიაზე ზრუნვა. ეს ის ღირებულებებია, რითაც მაქრო დეველოპმენტი დაარსების დღიდან დღემდე სამშენებლო ბაზარზე წარმატებულ ისტორიას ქმნის.